და მეგანდე, მაგრამ მაინც ვერ გავიგე რატო გაიქეცი და არ დამიცადე. მიპასუხე მეტი რაღა ვცადო, შერიგება მე ხო მაინც ვცადე. მე არ ვიცი როგორ არ ვიდარდო, რამდენი ტკივილი განვიცადე. შენ გარეშე მოვიბეზრე დრო, მინდა ამაზე რო გიამბო, ემოცია გაგიზიარო, აღარ მინდა დაიგვიანო. დაგიტოვე კარი ღიაო, თუ მოგინდა არ აღიარო, გარემო რო აირიაო, ოცნება რო ჩაიძირაო. მისი ღიმილი გავს გათენებას მზიანს, როცა აქ იყო როგორ უხდებოდა პოეზიას. ვერ ვნახე და სევდიანივე საუბრები ნიავს, ღამით ნიავს ეს ჩანაწერები მასთან მიაქვს. როდის შეეშვება ფიქრები ფორიაქს, გაუძლებს სხეული 21 ტყვიას, თუ კი გააძევებ გონებიდან ფანტაზიას, გარემოება ვერ მოგაყენებს ზიანს. ამ სიბნელეს ანათებდა შენი თვალები, აქ აღარა ხარ და მაწამებენ წამები, ჩემ დაუნებურად დამყვებიან შარები, რო დავეცი არავის არ შევებრალები. მე მინდა რომ ბევრი იფიქრო და დაბრუნდე, ნუ მეტყვი რო აღარ ვიმღერო და გავჩუმდე. მოდი მიპოვე და არასოდეს დასრულდე, შენ თუ ჩემი ოცნება ხარ მინდა ასრულდე. საერთოდ არ ვიცნობ თურმე ისეთი ხალხი მერჩის, და თან შინაარსებს დაეძებენ ამ სიტყვების, წინა თასი წინა ღობა შეკერილი მტრების, მაგრამ გჯეროდეს მე ყოველთვის მოვიცლი შენთვის, ისევ გადაწყვეტილი სამი წერტილი ხელზე, უკვე აღარავინ არ მესაუბრება შენზე, დღეს უნდა წავიქცე მას ვინც წამოვაყენებ ფეხზე, აბა კარგად მე და მარტოობა წავალ ცერკზე. წახვედი და მიმატოვე მარტო, არადა რამდენი რამე განდე, მაგრამ მაინც ვერ გავიგე რატო გაიქეცი და არ დამიცადე. მიპასუხე მეტი რაღა ვცადო, შერიგება მე ხო მაინც ვცადე. მე არ ვიცი როგორ არ ვიდარდო, რამდენი ტკივილი განვიცადე. შენ გარეშე მოვიბეზრე დრო, მინდა ამაზე რო გიამბო, ემოცია გაგიზიარო, აღარ მინდა დაიგვიანო. დაგიტოვე კარი ღიაო, თუ მოგინდა არ აღიარო, გარემო რო აირიაო, ოცნება რო ჩაიძირაო. Roxanne, this is crazy. Roxanne, this is crazy. წახვედი და მიმატოვე მარტო, არადა რამდენი რამე განდე, მაგრამ მაინც ვერ გავიგე რატო გაიქეცი და არ დამიცადე. მიპასუხე მეტი რაღა ვცადო, შერიგება მე ხო მაინც ვცადე. მე არ ვიცი როგორ არ ვიდარდო, რამდენი ტკივილი განვიცადე. შენ გარეშე მოვიბეზრე დრო, მინდა ამაზე რო გიამბო, ემოცია გაგიზიარო, აღარ მინდა დაიგვიანო. დაგიტოვე კარი ღიაო, თუ მოგინდა არ აღიარო, გარემო რო აირიაო, ოცნება რო ჩაიძირაო. მისი ღიმილი გავს გათენებას მზიანს, როცა აქ იყო როგორ უხდებოდა პოეზიას. ვერ ვნახე და სევდიანივე საუბრები ნიავს, ღამით ნიავს ეს ჩანაწერები მასთან მიაქვს. როდის შეეშვება ფიქრები ფორიაქს, გაუძლებს სხეული 21 ტყვიას, თუ კი გააძევებ გონებიდან ფანტაზიას, გარემოება ვერ მოგაყენებს ზიანს. ამ სიბნელეს ანათებდა შენი თვალები, აქ აღარა ხარ და მაწამებენ წამები, ჩემ დაუნებურად დამყვებიან შარები, რო დავეცი არავის არ შევებრალები. მე მინდა რომ ბევრი იფიქრო და დაბრუნდე, ნუ მეტყვი რო აღარ ვიმღერო და გავჩუმდე. მოდი მიპოვე და არასოდეს დასრულდე, შენ თუ ჩემი ოცნება ხარ მინდა ასრულდე. საერთოდ არ ვიცნობ თურმე ისეთი ხალხი მერჩის, და თან შინაარსებს დაეძებენ ამ სიტყვების, წინა თასი წინა ღობა შეკერილი მტრების, მაგრამ გჯეროდეს მე ყოველთვის მოვიცლი შენთვის, ისევ გადაწყვეტილი სამი წერტილი ხელზე, უკვე აღარავინ არ მესაუბრება შენზე, დღეს უნდა წავიქცე მას ვინც წამოვაყენებ ფეხზე, აბა კარგად მე და მარტოობა წავალ ცერკზე. წახვედი და მიმატოვე მარტო, არადა რამდენი რამე განდე, მაგრამ. მაინც ვერ გავიგე რატო გაიქეცი და არ დამიცადე. მიპასუხე მეტი რაღა ვცადო, შერიგება მე ხო მაინც ვცადე. მე არ ვიცი როგორ არ ვიდარდო, რამდენი ტკივილი განვიცადე. შენ გარეშე მოვიბეზრე დრო, მინდა ამაზე რო გიამბო. ემოცია გაგიზიარო, აღარ მინდა დაიგვიანო. დაგიტოვე კარი ღიაო, თუ მოგინდა არა ღიარო. გარემო რო აირიაო, ოცნება რო ჩაიძირაო. Roxanne, this is crazy. მე კი არა ფიქრებს ენატრები, ჩემთვის მოელვარე წმინდა სანთელი ხარ. მხოლოდ ღმერთმა იცის როგორ მენატრები, როგორ მიძნელდება შენზე ლექსის წერა. გახსოვს პირველად რომ ლექსი დაგიწერე, თითქოს შევარციე თითქმის ყველა სიტყვა. გახსოვს ოცნებებში ჯვარი დავიცრეთ, მე ქმარს მეძახდი და შენ კი ცოლი გერქვა. მაგრამ დაგვირღვიეს მშვიდი იდილია, ბაღში უცაბედად გახმახვალ ვილები. როგორ დაგივიწყო ჩემო მაგნოლია, როცა ჩემ გვერდით შენ ისევ მეგულები. მინდა შენზე ფიქრში ისევ გავათენო, მინდა ისევ ვიგრძნო ჩქარი არითმია. ჩემო ანგელოზო შენსკენ მოვიჩქარი, ერთად დავამსხვრიოთ ჩუმი აპათია. მე კი არა ისევ ფიქრებს ენატრები, ჩემთვის მოელვარე წმინდა სანთელი ხარ. ხოლო ღმერთმა იცის როგორ მენატრები, როგორ მიძნელდება შენზე ლექსის წერა. გახსოვს პირველად რომ ლექსი დაგიწერე, თითქოს შევარციე თითქმის ყველა სიტყვა. გახსოვს ოცნებებში ჯვარი დავიცრეთ, მე ქმარს მეძახდი და შენ კი ცოლი გერქვა. მაგრამ დაგვირღვიეს მშვიდი იდილია, ბაღში უცაბედად გახმახვა ვილები. როგორ დაგივიწყო ჩემო მაგნოლია, როცა ჩემს გვერდით შენ ისევ მეგულები. მინდა შენზე ფიქრში ისევ გავათენო, მინდა ისევ ვიგრძნო ჩქარი არითმია. ჩემო ანგელოზო შენსკენ მოვიჩქარი, ერთად დავამსხვრიოთ ჩუმი აპათია. ლა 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 მე კი არა ისევ ფიქრებს ენატრები, ჩემთვის მოელვარე წმინდა სანთელი ხარ. ხოლო ღმერთმა იცის როგორ მენატრები, როგორ მიძნელდება შენზე ლექსის წერა. Roxanne, this is crazy. წახვედი და მიმატოვე მარტო, არადა რამდენი რამე განდე, მაგრამ მაინც ვერ გავიგე რატო გაიქეცი და არ დამიცადე. მიპასუხე მეტი რაღა ვცადო, შერიგება მე ხო მაინც ვცადე. მე არ ვიცი როგორ არ ვიდარდო, რამდენი ტკივილი განვიცადე. შენ გარეშე მოვიბეზრე დრო, მინდა ამაზე რო გიამბო. ემოცია გაგიზიარო, აღარ მინდა დაიგვიანო. დაგიტოვე კარი ღიაო, თუ მოგინდა არა ღიარო. გარემო რო აირიაო,. ოცნება რო ჩაიძირაო. მისი ღიმილი გავს გათენებას მზიანს, როცა აქ იყო როგორ უხდებოდა პოეზიას. ვერ ვნახე და სევდიანივე საუბრები ნიავს, ღამით ნიავს ეს ჩანაწერები მასთან მიაქვს. როდის შეეშვება ფიქრები ფორიაქს, გაუძლებს სხეული 21 ტყვიას, თუ კი გააძევებ გონებიდან ფანტაზიას, გარემოება ვერ მოგაყენებს ზიანს. ამ სიბნელეს ანათებდა შენი თვალები, აქ აღარა ხარ და მაწამებენ წამები, ჩემ დაუნებურად დამყვებიან შარები, რო დავეცი არავის არ შევებ ბრალები. მე მინდა რომ ბევრი იფიქრო და დაბრუნდე, ნუ მეტყვი რომ აღარ ვიმღერო და გავჩუმდე. მოდი მიპოვე და არასოდეს დასრულდე, შენ თუ ჩემი ოცნება ხარ მინდა ასრულდე. საერთოდ არ ვიცნობ თურმე ისეთი ხალხი მერჩის, და თან შინაარსებს დაეძებენ ამ სიტყვების, წინა თასი წინა ღობა შეკერილი მტრების, მაგრამ გჯეროდეს მე ყოველთვის მოვიცლი შენთვის, ისევ გადაწყვეტილი სამი წერტილი ხელზე, უკვე აღარავინ არ მესაუბრება შენზე, დღეს უნდა წავიქცე მას ვინც წამოვაყენებ ფეხზე, აბა კარგად მე და მარტოობა წავალ ცერკზე. წახვედი და მიმატოვე მარტო, არად რამდენი რამე განდე, მაგრამ მაინც ვერ გავიგე რატო გაიქეცი და არ დამიცადე. მიპასუხე მეტი რაღა ვცადო, შერიგება მე ხო მაინც ვცადე, მე არ ვიცი როგორ არ ვიდარდო, რამდენი ტკივილი განვიცადე. შენ გარეშე მოვიბეზრე დრო, მინდა ამაზე რო გიამბო, ემოცია გაგიზიარო, აღარ მინდა დაიგვიანო, დაგიტოვე კარი ღიაო, თუ მოგინდა არ აღიარო, გარემო რო აირიაო, ოცნება რო ჩაიძირაო.